სახალხო დამცველის კონსილიუმი მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას მომავალშიც დააკვირდება. Ამას ნინო ლომჯარიას შემდეგ პირველ მოადგილედ დარჩენილი მოვალეობის შემსრულებელი ადასტურებს. Ექსპერტთა ჯგუფის დასკვნას პატიმრის ადვოკატები მეორე ინსტანციაშიც გამოიყენებენ. Შესავლის საგანია იუსტიციის მინისტრის სახით ხელისუფლების ქცევა. Შეძლებს თუ არა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური დაუპირისპირდეს ხელისუფლებას და დაადგინოს რატი ბრეგაძის მიერ მიხელ სააკაშვილის უფლებების დარღვევა. Საქმე ეხება სოციალურ ქსელში პატიმრის პირადი ინფორმაციის ვიდეო კადრების გამოქვეყნებას. Personalul მონაცემთა დაცვის სამსახურს გამოცდის შავარება მოუწევს. Უწყებამ უნდა დაადგინოს დაარღვია თუ არა რატი ბრეგაძემ მიხეილ სააკაშვილის უფლებები. Როდესაც პენიტენციური სამსახურის Facebook გვერდზე პაციენტის დამონტაჟებული კადრები უნებართვოდ გაასაჯაროვა. Patimrobaș cop Mihail Saakashvili's sa medicino დაწესებულებაში ყოფნის video ჩანაწერები გასაჯაროვდა და სპეციალური პენიტენციური სამსახურის მიერ ორჯერ დეკემბერში და შემდგომ თებერვალში ჩვენს მიერ სამსახურის ინიციატივით ორივე შემთხვევაზე დაიწყო შესწავლა საქმეზე თითქმის ყველა მნიშვნელოვანი მოქმედება კანონით გათვალისწინებული მოქმედება ჩატარებულია. Ამჯობად ვიმყოფებით შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღების სტადიაზე. Მიხეილ სააკაშვილის ადვოკატები ფიქრობენ, რომ კანონდარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში იუსტიციის სამინისტროს სანქციას მაინც არ დააკისრებენ და პერსონალური მონაცემების დაცვის სამსახურის გადაწყვეტილებას სასამართლო ისევ გააუქმებს, როგორც ლონდა თოლორაიას ხელმძღვანელობის პერიოდში მოხდა. Გაასაჩივრებს იუსტიციის სამინისტრო ამას სასამართლოში და სასამართლოში იუსტიციის სამინისტრო მოიგებს ისევე როგორც წინა შემთხვევაში იყო. Სასამართლო აღმასრულებელ ხელისუფლებას თავიდან ბოლომდე ჯიბეში ყავს, ამიტომ რასაც უნდა, როცა უნდა, როგორც უნდა იმას აკეთებინებს. Ადვოკატები კვირაზე მეტია სააპელაციო სასამართლოსგან პირველი სხდომის თარიღის განსაზღვრას ელიან. Მეორე ინსტანცია მიხეილ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების საქმის განხილვის დაწყებას არ ჩქარობს. Konda komunikacija თანაშემწესთან ჩვენ თვითონ დაგირეკავთ და შეგადღობინებთ ეს მასში როდესაც ადამიანი არის მომაკვდავ მდგომარეობაში თუმცა ჯერჯერობით პასუხი როგორც ჩანს დავალებას ჯერჯერობით ზემოდან არ მიუღებია ამიტომ ელოდებიან დავალებას. Სააპელაციო სასამართლოს სახალხო დამცველის კონსილიუმის მიერ მომზადებული სამედიცინო დასკვნის განხილვაც მოუწევს. Ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ადასტურებს, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგს კონსილიუმი გააგრძელებს და სამედიცინო ისტორიებზე დაყრდნობით ინფორმაციას პერიოდულად განაახლებენ. Მეტი სიხშირით გამოვითხოვთ ჩვენ დოკუმენტაციას სამედიცინო დაწესებულებიდან და ამ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, რომ ვაგრძელებთ აქტიურ მონიტორინგს. Რაც შეეხება ეს იქცევა თუ არა რაიმე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების წინაპირობად, ეს ჩვენი შესაძლებელი საკითხი ნამდვილად არ არის. Სააკაშვილის ადვოკატები ეროვნულ დონეზე სამართლებრივი ბრძოლის დასრულების შემდეგ სტრასბურგის სასამართლოს მიმართავენ. Საქმეზე მუშაობა დაწყებულია.